მოგესალმებით, ვარ გრძელებთ ვიდეო ლექციების სერიას. დღეს ჩვენს განსახილულ თემას წარმოადგენს კორელაციური ანალიზი, რომელიც ალბათ უკვე მოგეხსენებათ, რომ იმ შემთხვევაში გამოიყენება, როდესაც ჩვენ გვსურს ორ ერთმანეთისგან დამოუკიდებელ სხვათა შორის არსებული კავშირისა და ურთიერთმიმართების დადგენა. თუმცა მანამ სანამ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ კორელაციაზე, აქვე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ხან-ახან ადამიანები ფიქრობენ, რომ კორელაცია შეიძლება იყოს იგივე მიზეზ-შედეგობრივი კავშირი, თუმცა აღსანიშნავია, რომ არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური სხვაობა კორელაციასა და მიზეზ-შედეგობრივობას შორის. კერძოდ, მიზეზ-შედეგობრივობა ნიშნავს იმას, რომ ორი ცვლადის შემთხვევაში ერთი ცვლადი, მაგალითად x ცვლადი, განიხილება როგორც მიზეზი და თუ ეს x ცვლადი არსებობს, მაშინ აუცილებლად დგება რაღაც y ცვლადი, რომელსაც განვიხილავთ როგორც შედეგი. ანუ თუ არსებობს მიზეზი, ესე იგი აუცილებლად უნდა არსებობდეს შედეგიც. აი უფრო პრაქტიკული მაგალითი რომ განვიხილოთ, მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი სიმპტომატიკის სახით იწვევს პირის სიმშრალეს, ანუ ძლიერი წყურვილის და ძლიერი შიმშილის შეგრძნებას, ხო? ეს ამ შემთხვევაში ჩვენ შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი უშუალოდ შეგვიძლია განვიხილოთ როგორც მიზეზი და თუ ეს მიზეზი არსებობს, ანუ თუ ადამიანს აქვს ეს შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი, ესე იგი მას შედეგად აქვს ეს სიმპტომატიკა, რაც არის პირის სიმშრალე და ძლიერი შიმშილის შეგრძნება, ხო? ანუ აი ეს არის მიზეზ-შედეგობრივობა, რომ თუ არსებობს მიზეზი, ესე იგი აუცილებლად ყველა ეს მსგავს შემთხვევაში იქნება იგივე ან შედარებით შეიძლება სხვა დამატებით სიმპტომატიკა, თუმცა მსგავსი შედეგიც. რაც შეეხება კორელაციას, კორელაციის შემთხვევაში ჩვენ ესეთ პირდაპირ დაშვებას არ ვაკეთებთ და პირდაპირ არ ვამბობთ, რომ თუ რაღაც x ცვლადი გაიზარდა, ეს აუცილებლად ყველა ადამიანის შემთხვევაში თანაბრად განაპირობებს რაღაც შედეგს. კორელაციის შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტად დაშვებას ვაკეთებთ. აი, ამავე მაგალითის ჭრილში რომ დავრჩეთ, მაგალითად ჩვენ შეიძლება დავინახოთ, რომ არსებობს ძლიერი კორელაცია და კავშირი ძლიერი სტრესისა და შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზის შორის. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები, რომელთაც აქვთ მაღალი სტრესის და პერმანენტული სტრესის დონე, მათ უფრო მეტად უვლინდება შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი, ვიდრე მათ, რომლებიც არ განიცდიან ძლიერ სტრესს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ამ კორელაციით ვამბობთ, რომ ძლიერი სტრესი და შაქრიანი დიაბეტი ურთიერთდაკავშირებულია ერთმანეთთან. თუმცა ჩვენ არ ვამბობთ და არ ვაკეთებთ ისეთ დაშვებას, რომ ყველა ადამიანი, რომელიც განიცდის ძლიერ სტრესს, აუცილებლად ექნება შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი. ანუ აი ესეთ პირდაპირ დაშვებას არ ვაკეთებთ და ჩვენ მხოლოდ გავამბობთ ვარაუდს, რომ რაც უფრო მაღალი იქნება სტრესის დონე, მით უფრო იზრდება იმის ალბათობა, რომ ამ ადამიანს გამოუვლინდება შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი. სულ ეს არის სხვაობა მიზეზ-შედეგობრივობასა და კორელაციის შორის და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვთქვათ, რომ კორელაცია უბრალოდ გვაძლევს ჩვენ ვარაუდს და ალბათობას. რაც შეეხება იმას, უკვე თუ დღევანდელ ვიდეოში რა ცვლადებზე გავაკეთეთ კორელაციურ ანალიზს, დღევანდელი ვიდეოსთვის ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი ცვლადი, ეს არის ფოთვის დონე, დეპრესიის დონე და კონცენტრაციის დონე და ჩვენ გვაინტერესებს რა მიმართება არსებობს აი ამ სამ ცვლადს შორის. თუმცა აქვე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ კორელაცია არის ორ ერთმანეთისგან დამოუკიდებელ სხვათა შორის კავშირი და ჩვენ სამივე ცვლადის ურთიერთკავშირს ერთდროულად ვერ დავადგენთ, ამიტომ როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ დავადგენთ კავშირს ფოთვასა და დეპრესიაში, ფოთვასა და კონცენტრაციას და დეპრესიასა და კონცენტრაციას შორის. რაც შეეხება უკვე იმას, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ კორელაციური ანალიზი, როგორც ყველა სხვა დანარჩენი სტატისტიკური ფუნქციონალი, კორელაციაც მოქცეულია analyze ღილაკის ქვეშ და ჩვენ როგორც კი დავაჭერთ analyze ღილაკს, უნდა მოვიზიოთ correlate ფუნქციონალი და გასწვრივ უნდა ავირჩიოთ b-variate. როგორც კი დავაჭერთ b-variates, გამოვა ფანჯარა ჩვენს ხელთ არსებული ცვლადების ჩამონათვალი მარცხენა მხარეს და მარჯვენა variable გრაფაში უნდა გადავიდოთ ის ცვლადები, რომელთა კორელაციური ანალიზის გვსურს. პირველ ეტაპზე, რადგან ეს საილუსტრაციო უნდა იყოს და უფრო მარტივად აღსაქმელი იყოს, გადავიდოთ მხოლოდ ორი ცვლადი და ჩვენ მაგალითად ვთქვათ, რომ გვაინტერესებს კავშირი ფოთვასა და დეპრესიას შორის. რაც შეეხება უკვე აი ქვემოთ მოსანიშნ ფუნქციონალს, აქვე ხაზგასმით ვიტყვი, რომ პირსონის კორელაცია გამოიყენება მაშინ, როდესაც ჩვენ გვაქვს აი scale ტიპის ცვლადები, ანუ რაოდენობა ტიპის ცვლადები და ისეთ ცვლადები, რომლებიც რაღაც ობიექტური საზომი ინსტრუმენტის შედეგად იქნა მიღებული და კენდალის და სპირმანის კორელაციის კოეფიციენტები გამოიყენება სხვა შემთხვევაში, როდესაც მაგალითად არ გვაქვს scale ტიპის ცვლადები, ან ვიყენებთ არაპარამეტრული ტესტირების პირობებს. ამ ყველაფერს მომდევნო ვიდეოში აუცილებლად განვიხილავთ, უბრალოდ გვახსოვდეს, რომ scale ტიპის ცვლადებზე დეფაულტად ავტომატურად პირსონი იქნება მონიშნული
და აქ არაფერს არ ვცვლით. ასევე ჩვენ აქ გვაქვს test of significance, ანუ სტატისტიკურად მნიშვნელობის ინდიკატორი, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია სტატისტიკურად მიღებული შედეგი და ჩვენ აქ გვაქვს ორმხრივი და ერთმხრივი შედარება და default-ად გვაქვს ორმხრივი, ამიტომ დავუტოვოთ ესე და აქ ასევე ბოლო მოსანიშნი ფუნქციონალი არის flag a significant correlation, რაც ნიშნავს იმას, რომ პროგრამა ავტომატურად მიგვითითებს ფიფქების სახით თითოეულ კორელაციაზე, რომელიც იქნება სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. ესეც პრინციპში საკმაოდ გამოსადეგი ფუნქციონალი არის და დავაჭიროთ პირდაპირ ღილაკ OK-ის მეტი არაფრის შეცვლა არ გვსურს. გამოვა ახალი ფანჯარა output-ში კორელაციის ცხრილი და კორელაციის ცხრილის წაკითხვა ესე ვთქვათ, ჯვარენი პრინციპით ხორციელდება და თავდაპირველად შეიძლება ცოტა რთული აღსაქმელი აღმოჩნდეს, თუმცა ერთი პრინციპი არის ესე ვთქვათ დასამახსოვრებელი და მეორე უკვე ძალიან მარტივია და პრინციპი მდგომარეობს შემდეგში, რომ აი აქ სტრიქონებად განთავსებული ცვლადები არის იგივე ცვლადები, რომლებიც არიან სვეტობრივად განთავსებული და ხდება მათი ურთიერთშედარება. ანუ შფოთვის დონე თავის მხრივ კვეთაში მოდის შფოთვის დონესთან და რადგან ეს ორი ცვლადი აბსოლუტურად იდენტურია, ანუ ერთი და იგივე ცვლადის ინდიკატორია შესაბამისად, აი პირსონის კორელაციაში უწერია 1, იმიტომ რომ იგივე ცვლადები არის თანაკვეთაში, ხოლო შფოთვის დონე, სადაც მოდის თანაკვეთაში დეპრესიასთან, აი აქ უკვე ვნახულობ ჩვენს კორელაციის კოეფიციენტს და მის სანდოობას. ასეთ შემთხვევაში ანალოგიური მეორდება ქვედა მხარესაც, ანუ დეპრესიის დონე შედარებულია ისევ და ისევ შფოთვასთან და დეპრესიის დონე ისევ და ისევ თავის თავთან და შესაბამისად აქ ერთიანი უწერია. ანუ ეს მეორდება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ორმხრივი შედარება არის და შესაბამისად აი აქ რაც წერია აბსოლუტურად იდენტური ეწერება აქაც, იმიტომ რომ ზუსტად იგივე ცვლადები არის ურთიერთშედარებული. მაშასე რაც შეეხება იმას უკვე თუ როგორ უნდა განვაზოგადოთ და განვიხილოთ მიღებული შედეგები, პირსონის კორელაციის კოეფიციენტი მოგეხსენებათ ალბათ, რომ მერყეობს -1 და +1 ჩათვლით და რაც უფრო ახლოს არის რიცხვი 0-თან, ესე იგი მით უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი კორელაცია გვაქვს და რაც უფრო ახლოს არის 0-თან, ესე იგი კორელაცია საერთოდ არ ფიქსირდება, ხოლო რაც უფრო უახლოვდება -1-ს ან +1-ს, ასეთ შემთხვევაში კორელაციის კოეფიციენტი უფრო და უფრო მჭიდრო კავშირის ინდიკატორი ხდება. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ შფოთვის დონე დეპრესიის დონესთან კორელაციის კოეფიციენტით არის 0.095, ანუ თითქმის 0 არის და შესაბამისად ამ კორელაციით ჩვენ ავტომატურად გამოგვაქვს დასკვნა, რომ აი ამ ცვლადების შემთხვევაში დეპრესიის დონე და შფოთვის დონე ერთმანეთთან კორელაციაში არ არის. ამას რომ თავი დავანებოთ, ჩვენ ასევე significance კოეფიციენტი, რომელიც წინა ვიდეოებში ვთქვით, რომ significance კოეფიციენტი ნიშნავს იმას, თუ რამდენად სტატისტიკურად მნიშვნელოვანი და სარწმუნოა მიღებული შედეგები და რამდენად გვეძლევა აი ამ შედეგების განზოგადების შესაძლებლობა, ამას გვეუბნება და როგორც ვთქვით, ეს კოეფიციენტი უნდა იყოს 0.05-ზე ნაკლები, ანუ წერტილიდან პირველი რიცხვი უნდა იყოს 0 და შემდგომი რიცხვი არ უნდა აღემატებოდეს 5-ს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ წერტილიდან პირველივე რიცხვი 5 არის, ესე იგი 0.502 არის, რაც უკვე ავტომატურად აღემატება დასაშვებ ნორმას და ავტომატურად ვიცით, რომ სულ რომ აქ ქონოდა მაღალი კორელაცია, აი ამ significance კოეფიციენტით ჩვენ განზოგადებას ვერ შევძლებდით და ავტომატურად ჩვენ უკვე ხვდებით, რომ შფოთვის დონე და დეპრესიის დონე ერთმანეთთან კავშირში არ არის. აი ეს არის ჩვენი დასკვნა აი ამ კორელაციის შემთხვევაში, თუმცა მოდით ახლა მესამე ცვლადის გადმოვიტანოთ და შემოვიყვანოთ საქმეში და ვნახოთ უკვე სამი ცვლადის ურთიერთმიმართების შემთხვევაში როგორი შედეგები გვექნება. მაშასე ეს უკვე მეორე ცხრილი არის, სადაც უკვე სამი ცვლადი გვაქვს კორელაციურ ანალიზში მოქცეული, შფოთვის დონე, დეპრესიის დონე და კონცენტრაციის დონე. როგორც ვთქვით, აქაც ეს ჩამონათვალია და ზედა მხარესაც იგივენაირი ჩამონათვალია და ჩვენ ვხედავთ, რომ შფოთვის დონე თანაკვეთაში ისევ შფოთვის დონესთან და აქ აი ამ რიცხვს ყურადღებას არ ვაქცევთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ერთი და იგივე ცვლადი არის. შფოთვის დონე, დეპრესიის დონესთან ნახეთ, რომ ამ შემთხვევაში კორელაცია არ ფიქსირდება და საინტერესო არის შფოთვის დონე შედარებული კონცენტრაციის დონესთან და ჩვენ ვხედავთ, რომ კორელაციის კოეფიციენტი გვაქვს -0.505, რაც საკმაოდ ძლიერი კორელაციის ინდიკატორია და აქვე გეტყვით, რომ კორელაცია, რომელიც 0-დან 0.2-მდე არის კოეფიციენტში მოქცეული, ეს კორელაცია თითქმის არანაირი ღირებულების მატარებელი არ არის და არ უსვავს ცვლადებს შორის კავშირს ხაზს. 0.2-დან 0.4-მდე საკმაოდ სუსტი, მაგრამ მაინც არსებული კორელაციის ინდიკატორია და 0.4-ს ზემოთ, ანუ მაგალითად 0.5-დან ზემოთ უკვე საკმაოდ ძლიერი
და პრინციპში 0.5 ზემოთ, ანუ 0.6-დან უკვე ძალიან ძლიერი კორელაციის ინდიკატორიც არის. ასეთ შემთხვევაში ჩვენ -505 კოეფიციენტი გვაძლევს უკვე საკმაოდ ჭიდრო კავშირის ინდიკატორს და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ აქ ვხედავთ ნულებს. ანუ ეს significance კოეფიციენტი ჩვენ გვეუბნება იმას, რომ ეს მიღებული კორელაცია, ეს მიღებული კავშირი კონცენტრაციასა და შფოთვას შორის არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი და სარწმუნო. და ასევე ჩვენ აქ ვხედავთ, რომ აი ეს ორი ფიფქი გვიხატია და ჩვენ აი აქ როდესაც მოვნიშნეთ, ალბათ გახსოვთ ეს flag significance correlations, სწორედ ამას გვეუბნება, რომ აი ამ ფიფქების სახით ჩვენ გვანიშნებს, რომელი კორელაციები არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. ანუ აი აქ ფიფქები, იმიტომ არ გვაქვს, რომ აი significance მქონა მიღებული. თუმცა, როდესაც ჩვენ აქ ნულებს ვხედავთ და ვიცით, რომ სტატისტიკურად მნიშვნელოვანია, პროგრამაც ავტომატურად ამ ფიფქებს გვიხატავს. ასევე უკვე უშუალოდ კორელაციის კოეფიციენტიც რომ განვაზოგადოთ, ჩვენ ვხედავთ, რომ მინუსი უხატია ამ კორელაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ არსებობს ნეგატიური კორელაცია კონცენტრაციასა და შფოთვის დონეს შორის. ეს რაც ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ რაც უფრო იზრდება შფოთვის დონე, მით უფრო იკლებს კონცენტრაცია და მაგალითად პირიქით რაც უფრო მაღალია კონცენტრაცია, მით უფრო დაბალია მაგალითად შფოთვის დონე. აი ეს ნეგატიური კორელაცია, რა თქმა უნდა, ალბათ უკვე იცით, რომ სწორედ ამას ნიშნავს, რომ ერთი ცვლადის ზრდა იწვევს მეორე ცვლადის კლებას ამ პირიქით და დადებითი კორელაციის შემთხვევაში ჩვენ ასევე ვიცით, რომ დადებითი კორელაცია ნიშნავს იმას, რომ ერთი ცვლადის ზრდა ასევე იწვევს მეორე ცვლადის ზრდასაც. აი ეს არის ურთიერთმემართება ამ შემთხვევაში შფოთვასა და კონცენტრაციას შორის და ესე შეგვიძლია განვაზოგადოთ მიღებული შედეგი. ჩვენ ერთადერთი დაგვრჩა ასევე ვნახოთ რა კავშირი არის დეპრესიასა და კონცენტრაციის დონეს შორის, იმიტომ რომ დეპრესია და შფოთვა ვნახეთ და დეპრესია ასევე თავისთავად არ გვაინტერესებს, შესაბამისად დეპრესიასა და კონცენტრაციის შორის ასევე არ ფიქსირდება სტატისტიკურად მნიშვნელოვანი კავშირი, იმიტომ რომ significance გვაქვს ასევე ძალიან მაღალი, რაც არ გვაწყობს და ასევე კორელაციის კოეფიციენტის -0.142 ასევე რომ ყოფილიყო სტატისტიკურად მნიშვნელოვანი, მაინც არ იქნებოდა რაიმე მნიშვნელოვანი და მჭიდრო კავშირის ინდიკატორი, ამიტომ ჩვენ აი ამ დასკვნის საფუძველზე ვამბობთ, რომ აი ამ სამი ცვლადიდან შფოთვა და კონცენტრაცია არიან ურთიერთდაკავშირებულნი და მათ შორის ფიქსირდება ნეგატიური კორელაცია და ეს ნეგატიური კორელაცია გამოიხატება იმაში, რომ მაღალი შფოთვის დონე დაკავშირებულია დაბალ კონცენტრაციასთან, ან პირიქით დაბალი შფოთვის დონე თავის მხრივ დაკავშირებულია და ასოცირდება მაღალ კონცენტრაციასთან. აი ეს არის სულ რაც შეიძლებოდა კორელაციის შემთხვევაში გვესაუბრა და ესე შეგვიძლია განვაზოგადოთ. აქვე შეგახსენებთ, რომ კორელაციაში არ ხარ შეზღუდული და შეგიძლიათ მაგალითად კიდევ უამრავი ცვლადი გადაიტანოთ, უბრალოდ ცხრილი გაიზრდება, თუმცა წაკითხვის პრინციპი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად იგივე იქნება, რომ თითოეულ ცვლადს აი ამ ჯვარედინის სახით ვადარებთ და თანაკვეთაში ვნახულობთ, რამდენად იყო სადმე სტატისტიკურად მნიშვნელოვანი კორელაცია და აი ამ შემთხვევაში ჩვენ ისევ და ისევ იმავე შედეგს ვხედავთ, რომ შფოთვის დონე მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ნულების მიხედვით დაკავშირებულია კონცენტრაციასთან და ყველა სხვა დანარჩენი ცვლადის შემთხვევაში ეს significance ყველგან მეტია 0.05-ზე. სულ ეს იყო ცხრილების შემთხვევაში და ერთადერთი რაც ასევე დღევანდელ ვიდეოში შეგვიძლია ვნახოთ, ეს არის გრაფიკული ვიზუალიზაცია, რომელიც ხშირად უფრო თვალსაჩინოს ხდის ცვლადებს შორის ურთიერთმემართებას და თუ აი უფრო გრაფიკული ვიზუალიზაცია გვჭირდება, შეგვიძლია მოვნიშნოთ graphs და მოვნიშნოთ chart builder-ი, რომელიც ესე ვთქვათ ვიზუალიზაციის უფრო უკეთეს საშუალება არის. და როგორც წესი, ყველაზე ხშირად კორელაციის შემთხვევაში გამოიყენება ეს scatter dot დიაგრამები და ჩარტები და ნებისმიერ ჩვენთვის სასურველს გადავიტანთ ზემოთ და შეგვიძლია y და x ღერძზე მივუთითოთ ჩვენთვის სასურველი ცვლადები, მაგალითად ჩვენ რადგან ვნახეთ, რომ შფოთვა და კონცენტრაცია დაკავშირებულია ერთმანეთთან, მაგალითად ჩვენ აქ შეგვიძლია გადავიტანოთ შფოთვა და გადავიტანოთ მაგალითად კონცენტრაცია და დავაჭიროთ ღილაკ OK-ს და დაამუშავებთ ჩვენს ცვლადებს და ვნახავთ თუ როგორ ეშვება აი ეს სვეტი ქვემოთ და როგორც ვიცით ეს დაღმავალი სვეტი იმის ინდიკატორია, რომ არ ფიქსირდება ნეგატიური კორელაცია და კიდევ ერთხელ რაც უფრო იზრდება შფოთვის დონე, ჩვენ ვხედავთ, რომ კონცენტრაციის დონე უფრო და უფრო ქვედა მიმართულებით მოდის. ანუ აი ადამიანების შემთხვევაში, რომელთაც ქონოთ 5 შფოთვის დონე, ვხედავთ, რომ საკმაოდ მაღალ წერტილებში ქონოთ კონცენტრაციის დონე და რაც უფრო მაღალი
მაღალი იყო ადამიანებში შფოთვის დონე, მაგალითად 20, აქ 18 და აქ 17 უწევს, მაგალითად, აი ამ ადამიანების კონცენტრაცია როგორ დაღმავალი მიმართულებით არის მოქცეული და უფრო დაბალი არის. ამიტომ მოკლედ კიდევ ერთხელ ეს დიაგრამაც იმის ინდიკატორია, რომ მაღალი შფოთვის დონე ასოცირებულია კონცენტრაციის დაბალ დონესთან. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეოსთვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და გისურვებთ წარმატებებს.